Γέροντα Χριστός Ανέστη, σεβασμιότατε οι πατέρες να ανοίξουν τα σας. Σεβασμιότατε Χριστός Ανέστη. Αληθώς Ανέστη, Γέροντα, αληθώς Ανέστη. Χριστέ აღდგაო Κάντε μια προσευλογητός Χριστός Ανέστη. ერთი ლოცვად გქთო პატარა. Ευλογητός ο Θεός ημών πάντοτε νυν και αεί και στους αιώνας των αιώνων. Χριστός Ανέστη εκ νεκρών θανάτων πατήσας και της έτης μνήμας η ζωή χαρισάμενος. Χριστέ το φως του αληθινών, το φωτίζον και αγιάζον πάντα άνθρωπον ερχόμενων. Χριστέ ნათელო ჭეშმარიტო, რომელი განანათლებდა წმინდა ყოველსა კაცსა მომავალსა სოფლად. Και κατεύθυνον τα διαβήματα ημών προς εργασία των εντολών σου, πριζίες Παναχράντου σου Μητρός και πάνω პირველი ჟამნის ლოცვა. Αμήν. Είναι ευχή σας. Τη δική σας. Χαιρόμεθα πάρα πολύ, σεβασμιότατε. ძალიან გვიხარიო მეუფეო რომ Νομίζω είναι μια ιστορική συνάντηση αυτή τη რადგან მგონია რომ ეს ტელეშეხვედრა არისო ისტორიული, ενδιαφέρει ένα πολύ σπουδαίο πρόσωπο. რადგან ორივეს გვაინტერესებსო ორივე იმსეთ ადამიანზე უნდა ვისაუბროთო, რომელიც ორივეს ძალიან განსაკუთრებული ადგილი ეჭირა ჩვენს გულებშიო და ეკლესია მაცინება მისი წმინდა ნაჩერაცხვა ლაპარაკია წმინდა ეფრემ კატუნაკელზე, რომელიც თქვენი თანამემამულე იყო, რომელსაც ძალიან უყვარდითო და შესაძლებლობა გვეძლებაო ამგვარად, რომ ბევრმა ხალხმა გაიგოს თქვენი გამოცდილება მასთან ურთიერთობისა. წიგნიც გაქვთ დაწერილი, თან კარგად წერთო წიგნებს, ერთ ამოსუნთქვაზე კითხულობს კაცი თქვენ წიგნებს. ნათქვამიც გაქვთო ქადაგებებშიც, მაგრამ ეხა იქნებ უფრო დიდი აუდიტორია გისმენთო. Τους βίους των Αγίων τους εκφράζουν και τους φανερώνουν πρώτα οι μαθητές τους. წმინდანთა ცხოვრებებს პირველ რიგში მოწაფეები გამოხატავენ. და თქვენ გინდათ თუ არა ესეო, ასე ვთქვათ, ეფრემ კატუნაკელის მოწაფეებს ბრძანდებით. მადლობა მამაო ამ განსაკუთრებული მოწვევისთვის, რომ დღეს ვილაპარაკოთო რწმენის გიგანტის შესახებ, წმინდა ეფრემ კატუნაკელევის შესახებ. 1972 წელს გავიცანიო, 22 წლის ვიყავიო და პირველად მოვილოცე ათონიო. და ერთ-ერთ პირველივე შეხვედრაზე მოვინახულე იგიო. შევედიო მის სახლში, სენაკში. და არავინ არ იყო ეზოშიო ხეს კვეთავდაო. და პირველი რაც დამამახსოვრდაო ის ნათელი სახე და ის გამჭოლი მზერა, რომელიც მას ჰქონდაო. ეს სახე შეუძლებელია კაცმა დაივიწყას, ამდენი წელი გავიდაო და არ მავიწყდება მის ნათელი სახეო. სახე ჰქონდა ნათელიო. გეგონებოდა რენტგენს გიღებს. და დავჯექითო იქ, დავსხედითო, დიდი სიყვარულით გველაპარაკაო. პირველი რაც გკითხა იყო აღსარებას ვამბობთ თუ არა და ვეზიარებით თუ არა. თუ ეუნებოდი არა. და თუ კაცი ეტყოდა არაო, მაშინ ყველანაირად ცდილობდა დაერწმუნებიდა ადამიანს, რომ აღსარება არის აუცილებელი ცხონებისთვის. როცა მივდიოდითო, თუ დამპირდებითო, რომ ხშირად იტყვით აღსარებასო, ეხავე ჩაგწერთ ჩემ მოსახსენებელში და სულ მოგიხსენებთო. მას მერე მაშინ ვერ მივხვდი ალბათ, რომ იქნებ ყველაზე მნიშვნელოვანი კაცი გავიცანი ჩემ ცხოვრებაშიო. Πάντως, σεβασμιότατε,
όποιος και αν πήγαινε εκεί, ვინც არ უნდა მისულიყო მამა οπωσδήποτε ეფრემი και ამბობს, ενθουσιαζόταν που τον έβλεπε και συγκλονιζόταν ყველას გულს οπωσδήποτε είχε ένα უძრავდაო და τέτοιο λαμπερό πρόσωπο შთააგონებდაო που და εγώ როგორც θυμάμαι ძანეთ όταν ήμουν λαϊκός სახე ακόμα και ქონდაო με მართლა φιλοξένησε ბრწყინვალეო μια ნათელი εβδομάδα στο κελί του, მე όταν με τον ერისკაცი δούσαν, ვიყავიო და νόμιζα ότι ήταν ο προφήτης Μωυσής. ერთი Πράγματι კვირაო έτσι ήταν αυτός ο άνθρωπος მიმასპინძლავ και როცა έτσι είχε წირავდაო τόσο მეგონაო რომ αιώνιο მოსე ανθρώπινο πρόσωπο წინასწარმეტყველი იყო και θυμάμαι σε μια από τις მუდმივად αγρυπνίες ქონდა που ნათელი είμαστε სახე εκεί και κάναμε τότε με τον Κομποσκύριν όλες τις ακολουθίες μου με ერთხელო τέτοια ευκαιρία ღამისთევა λοιπόν μου ქონდაო ξέρετε ღამისთევებს να το სკვნილით δω იხდიდენო და მერე και წირავდენო σηκώνομαι και εγώ μαζί τους, ήμουν τότε φοιτητής ήμουνα τότε στην მაშინ Θεολογική სტუდენტი σχολή ήμουν ვიყავი მეო τότε ათენის και πήγα εκεί თეოლოგიურ και την ώρα της ფაკულტეტზე αγρυπνίας που σηκωνόμετα χωρίς να το ξέρω და το πήγα ეზოში κάπου εκεί πίσω και გავედიო στραβή και το βρήκα μπροστά μου με τα χέρια ψηλά. და არ ვიცოდი რომ ეზოში ლოცულობდა ხოლმე Και ზოგჯერ ის αυτή η στιγμή και αυτή η εικόνα μου έμεινε αξέχαστη ήταν და μέσα σε ესეო ένα φως ხელები και აპყრობილი πραγματικά ქონდაო და αυτός ο άνθρωπος ήταν ლოცულობდაო εκτός τόπου και და χρόνου. და Ήταν όπως οι გავავშეშტიო πατέρες είχαν αυτή την έκπληξη, είχαν αυτή την φοβία. დროისა და სივრცის Το გარეთ φως იყო του άχτης τον είχε πάρα πολύ σχέση ο Άγιος Εφραίμ Κατωνακιώτης. შეუქმნელი ნათელი ძალიან Να ხშირად πούμε λίγα ქონდა λόγια για τα παιδικά არ του χρόνια. არ ვიცი იქნებ მის ბავშვობაზე ვთქვაო რამეო Εφετές μας εδώ, γέροντα Πολύ, πολύ რა σύντομα στη თქმა ζωή უნდა της στα παιδικά χρόνια. ბავშვურ წლებზეო ისო Το მოკლედ 1912 σε μια δύσκολη 1912 წელს დაიბადეო ძალიან რთულ ეპოქაში როცა საბერძნეთი ომში იყო და მამამისი και με ένα παιδί. ფრონტზე იყო Ανάμεσα გათავისუფლებისთვის ήταν რო το იბრძოდნენ παιδί και δεν πρόσεχε τον εαυτό της και ευχόταν να το αποβάλει. Όταν βέβαια αργότερα είδε την πρόοδό του, დედამისი τον εαυτό της για αυτές τις σκέψεις. მის მოშორებაზეც ფიქრობდა Μεγάλωσαν σε πολύ μεγάλη φτώχεια όπως τότε. ძალიან დიდ სიღარიბეში გაიზარდა რომ დედა მერე რომ დაინახავ როგორ წარემატაო სულიერებაში თავს აყვედრიდაო Και να πάει σε κάποια σχολή να σπουδάσει. Προσπάθησε να μπει στη θεολογική. შეეცადა Αντιμετώπισε διαφορία από τους αρχιερείς της. შეეცადა თეოლოგიურ ფაკულტეტზე ჩაებარებინა მაგრამ მღვდელმთავრებმა არ მიაქციეს ყურადღება Και ήθελε πάρα πολύ να πετύχει, αλλά απέτυχε. კიდე Και πάρα πολύ πήγε να τρελαθεί από τη στεναχώρια. ისე შეწუხდა რომ კინაღამ გავგიჟდიოთ კი ესე ტკივილისგან Η μητέρα του, ένα γεροντάκι, μάλλον τον Όσιο Εφραίμ το Σύρο, και της είπε εκεί που πάει ο γιος σου δεν θα πετύχει. მერე კიდე სადღაც აპირებდა და დედამისმა ნახა ვიღაც ბერი ხილვა ქონდა ალბათ ეფრემ ასური იყო და ეუბნება სადაც მიდის შენ შვილი იქო ვერ წარემატება Εκεί που πάει ο γιος σου. მეორედაც როცა და Μετά από ჩაებარებინა πήρανε στρατιώτη, τον έκαναν ακατάλληλο. იქაც გამოეცხადა წმინდა ეფრემი უთხრა ვერც ეხაო Ale Βαγγέλη, τώρα η Παναγία σε απάλαξε, για να δούμε θα γίνεις μοναχός. Έτσι λοιπόν αποφάσισε, είχε την πληροφορία μέσω του ότι ο δρόμος που ήταν ήταν το Άγιο. მერე ჯარში უნდა და ჯარშიც არ გამოვიდა ვერსად ვერ წარემატა და მერე დაფიქრდა რომ მონაზვნად იქნებ გამოსულიყო Και της είπε, εκεί που βαίνει ο γιος σου, θα და მასში გამოეცხადა კიდევ ისევ იგივე ბერი დედამის და ეუბნება ეხაო სადაც წავიდაო შენი შვილიო ათონზე იქო წარემატება მამამისმა პირველი მსოფლიო ოკრების 318 მამის სახელით დაწყევლა და მერე კიდე თვითონ წავიდა და თვითონ გახდა მონაზონი მამა იობი დაარქვეს მამამის ამბობდა წმინდა ეფრემიო რომ ეს წარუმატებლობაო დიდ წარმატებად გადამექცაო Δεν θα προσευχηθώ να πετύχει το παιδί σας, θα προσευχηθώ να γίνει το θέλημα του Θεού. ხშირად ვიციან რომ მშობლებმა ვილოცეთ რომ ჩემმა შვილმა აქ ჩააბაროსო იქ მოეწყოსო და ასე შემდეგ მაგრამ ვეუბნები ხოლმე მეო რომ ვილოცებ რომ ღმერთის ნება იყოსო და რაც უნდა ღმერთს ისე გამოვიდესო კატონაკებზე რომ ჩამოვიდა 20 წლის იყო კატონაკი ცარი უნუგეშო და კაცრი ადგილია სადაც მინიმალური ის არ არის პირობები წყალიც კი
ელექტროენერგიაზე ლაპარაკი არა აქვს, ყველაფერი ხელით კეთდებოდა. και να ανεβοκατεβαίνει αυτό το Τα- σκληρό μονοπάτι. ასვლა ჩასვლაც Πολλές φορές. Βέβαια. თქვენო იცით ეგა, Και თან თუ πάντα მზე არისო κατεβαίνει ძალიან με σακιά, და με სულ τέτοιες ყოველთვის πάρα დატვირთული რომ ადიხარ ამ αλλά τα უსასრულო μετέπειτα აღმართზე. βοήθους. Αλλά όπως μου έλεγε τότε έβαζα μία μετάνια και πέταγα ήμουν αετός. მაგრამ ამ ყველაფერს აკეთებდა უდრტვინველად, ამბობდა არწივივით ვიყავიო მაშინო. Όλοι μας έχουμε έναν ενθουσιασμό σαν τον Άθωνα, αλλά αν δεν αγωνιστούμε იმასაც μαζί, ამბობდა რომ πώς თავიდან რომ ვიწყებთო მონაზვნებას ათონის ფრთისხელარიო ჩვენივე ენთუსიაზმი და მე დრო რო გადისო το εργόχειρο, οι εργασίες, αυτή η პატარა εργασία, მარცვალი η რჩება. υπακοή. Και να σημειώσω εδώ, ναι, ίσως αυτό κυρίως τον εξαγίασε, η αδιάκριτη και απόλυτη υπακοή στους γέροντες. და ის რაც გამოარჩევდა იყო მისი Που μετά από 4 χρόνια που πέθανε και τον κοίδευαν, έλεγε μέσα του, αχ, ρίξτε του κι άλλο χώμα να μην αναστηθεί. ძალიან ძალიან გულმოდგინე იყო მორჩილებაში მოძღვარს პირველსაც და მეორესაც ძალიან გამგონე იყო ორივეს. პირველი მოძღვარი მამა ეფრემი ისეთი მკაცრი იყო რომ 4 წლის მერე რომ გარდაიცვალა ამბობდა წმინდანი გულში ამბობდიო მეტი მიწა მიაყარეთო რომ ვაი და აღდგესო ეკაციო. მაგრამ მეორე ბერიც მოძღვარი მისი მამა ეფრემიც ბოდიში მამა ნიკიფორეც ძალიან უხეში კაცი იყო. მაგრამ ორივეს ღმერთის გულისთვის უგონებდა სიკვდილამდე. Μια εκπληκτική μορφή, εφάμιλος των αρχαίων ασκητών და και ამ დროს გაიცნო წმინდა იოსების სიხასტი, რომელსაც ჰქონდა უკვე მაშინაც ჰქონდა წმინდა კაცის სახელი. Όταν εκοιμήθην εγώ ήμουν 3 χρονών σεβασμιότατα. περισσότερο. და ისაო იყო წმინდა იოსები იყო ძველი მამების დონის იყო. Είναι έξυπνος, είναι... მამა ეფრემმა დააყოლა რომ გარდაიცვალა წმინდა იოსებიო მე 3 წლის ვიყავი. Και όταν πήγα πρώτη φορά στον γέροντα Ιωσήφ, ბერ ასე პატარა მამა ეფრემს ესმოდა ბერ იოსებზე κάνει υπακοή. და ის რაც გააკვირვა მასთან შეხვედრამ რომ როდესაც თავის ბერ ნიკიფორესთან ერთად ავიდნენ წმინდა იოსებთან Επιτέλους άκουσα να λόγω პირველი რაც კითხა მამა ეფრემიო მორჩილი არისო მორჩილებას წევსო θα έλεγα მამა ეფრემი ამბობდა მერე რომ ყოველთვისო სადაცო მივდიოდითო სხვა ბერებიო ეკითხებოდენო მოძღვარსო როგორ ვაკეთებ ხელსაქმესო და სულ ძალიან ეფიმერული საუბრები იყო. συγγνώμη 4 φορές την εβδομάδα პირველათო გავიგეო სულიერი სიტყვაო. το μονοπάτι να πάει πάνω στον Άγιο Βασίλειο για να და მას მერე დაიწყო მასთან სიარული კვირაში 4-ჯერ წირავდა მასთან. που κάναμε εκεί δεν γινόταν πουθενά στο Αγίο Όρος. ამბობდა ისეთი წირვები ქონდაო ათონზე არსად არ იყო ეგეთი წირვებიო. Που κάτω το χώμα γινόταν λάσπη και το αλουμίνιο. იმდენს ვსტიროდიო წირვაზეო რომ მთელიო მიწა სველდებოდაო დაბლა. Σεβασμιότατη ήταν ένας πραγματικός θρήνος από τον λειτουργό μέχρι მამა τον ეფრემი ამბობს προσευχομένος. მათი წირვა იყო გლოვა Πολύ σύντομα რა ქვია η πρώτη გოდება. θεοπτική εμπειρία. Και μάλιστα μου την είχε διηγηθεί αρκετές φορές, ενώ συνήθως οι πατέρες δεν τα διηγούνται, αποφεύγουν, αλλά είχε μια απλότητα παιδιού και άμα ένιωθε εμπιστοσύνη, ბერი ეფრემს ქონდა ბავშვური უბრალოება πρακτική εμπειρία από το βιβλίο და να თუ ვინმეს ენდობოდა ყველაფერს ეუბნებოდა უხსნიდა გულს κοντά. გამოცდილებასაც თავისასაც ადვილად უხსნედა. ერთხელ საღამოსო ვლოცულობდიო Ένας γλυκασμός. და გულშიო ძალიან დიდი სიტკბოება გამიჩნდაო Σαν να έφυγαν οι τείχοι, და გაქრაო კედლებიო όλα და τα υλικά και ყველაფერი მატერიალური გაქრაო და სადღაც სულიერ განზომილებაში აღმოჩნდიო. ερχόταν προς τα μένα. შორიდანო რაღაც ნათელი ვნახო დავინახეო. მაგრამ იყო სხვანაირი ნათელიო Ως ο λόγος, გამაცოცხლებელიო.
როგორც ერთ საგალობელში არისო, ნათელიაო მამა, ნათელი სიტყვა, ნათელი სულიწმინდა. სულიწმინდის ის არის ესა, სულ მოთმოფენობის ის არის განმანათლებელი. Κατά πάντα όμοιρο. Στο κέντρο ήταν ο Χριστός. Δεξιά και αριστερά ήταν οι αρχάγγελοι Μιχαήλ και Γαβριήλ. შორიდანო ეს ნათელი მოდიოდა და როგორც იყო უფალიო და მიქაელი და გაბრიელი ყავდაო ორი მხრიდან. Ένα, έτσι και εγώ. Έγινα ένα με αυτή τη χαρά. და მე ამ Είναι φρίκι. გავაერთიანდითო და ძალიან დიდი სიხარული მქონდაო. Είναι ένα μαζί της. Και αισθάνθηκα ότι αυτός είναι ο πατέρας μου. და ვიგრძენიო რომ ეს არის ჩემი მამაო, ჩემი სულიერი მშობელიო. Τότε η ψυχή μου άνοιξε τα χέρια της, γιατί η ψυχή είχε ανώτερες αισθήσεις και αγκάλιασα. მაშინო სულმაო გახსნა ხელებიო, გაშალაო ხელებიო და ეს შუა ვინც იყო უფალი ქრისტეო ჩაეხუდაო სულსო თავისი ხელები აქვს ამბობდა. ისეთი ძალა მომცაო და ისეთი ცოდნა ღმერთის შესახებ, რაც არ მქონია მანამდეო. არ ვიცი ეს რამდენი ხანი გრძელდებოდაო, მაგრამ მერეო ნელ-ნელა დაიკლო ამ მდგომარეობა. კიდე რო გაგრძელებულიყო მოკვდებოდიო. ჩემ სულიო მეც ვერ იტევდაო. და დიდი სიხარულს გრძნობდიო. ეშმაკი როცა მოქმედებს რამეს რო იცოდეთო, არისო ის არისო საშიშიაო. ესო ღამის დაახლოებით 2 საათზე იყო, მოხუცებსო ეძინათო ბერებსო ჩემ. რო გავედიო ცოტა, გამოვიდა გარეთ, ეშმაკები შემომეტიესო. ღმერთი რო არ გვიცავდესო და გაბდღნიდნენ ამ კაცებს, ასეთ კაცო, იმიტომ რომ ვერ იტანენო. წავედიო წმინდა იოსებთან უთხარიო, ძალიან გაუხარდაო. ეგარიო პირველი ნაბიჯიო, ნახეო რა არისო მონაზვნებას ეხა გაიგებ. სხვა ლოცვა გექნებაო და სხვა სულიერი ცხოვრებაო. მანამდე რაც ქონდაო, იყო ჩრდილი იყო, აჩრდილი იყო მარტო ლოცვის. ამბობდა, შენო რო იცოდეო, ბევრი მონაზონიო იღწვისო, რომ მრავალი წელიო, რომ ეს შეიძინოსო და შენო ძალიან მალე მოგცა ღმერთმაო. შენ მემეძებდი და მე შენ გეძებდიო. მამა ეფრემი ამბობს, რომ ეგო ეს ბოლო სიტყვები რაც თქვითო, მაგასო ჩვენი მოძღვარიცო ხშირად გვიმეორებდაო. შენო მემეძებდი და მე თქვენო. მეო შენო. იმიტომ რომ წმინდა ეფრემს და წმინდა იოსებს ერთი მიზანი ჰქონდათ და ერთსულოვანები იყვნენ. და ფაქტიურად იყო პირველი მოწაფე, როგორც ისიქასტისა, იოსებისა, იყო პირველი მოწაფე და სრულიად მიბაძა მას. წირვაზე ვიტყვი ახლა. მართლა ცრემლები ესდიოდაო უწყვეტად. Μου έλεγε μάλιστα ότι όταν ακούω το ευλογημένη βασιλεία, τι να σου πω παιδί μου, ανοίγουν οι ουρανοί μου έλεγε. ამბობდა, როცა ვამბობო კურთხევლარს მეუფებაო, ან ვამბობო, ან მესმისო, წაიხსნებაო. Παιδί μου, σε έδωσε μεγάλο χάρισμα ο Θεός. მეუნებოდაო, Παραλαμβάνουν και λαϊκός και ο παπάς, αλλά δεν είναι όλοι ένα. Ο κόσμος παραλαμβάνει έτοιμα τα δώρα, ενώ ο παπάς είναι χασάπης. ამბობდა მღვდლებსო დიდი მადლი გვაქო. ერის ხალხიო, Παναγία μου, αξιούσέ με να δω τι θυσιάζω. Τι υπουργήμα μου έδωσε ο Θεός, να το αισθανθώ και θα στο δώσω στην Παναγία. ერის ხალხიო, მზა საიდუმლოს ეზიარებაო. მღვდელი კიდეო ხასაბიაო. თხოვეო სულ ღვთისმშობელსო, რომ მთელი დღე თხოვეისაო, რომ ღვთისმშობელ გამაგებინე რა მსხვერპლი სწირავო.
Μεγάλο αξίο μας είχε αξιώσει ο Θεός, παιδί μου. მღვდელიო არიო შუამავალიო Αυτή του Θεού ცასა და είναι το σώμα του ιερέως. ცასა და ქვეყანა Όσο შორის περισσότερο- მღვდელის περισσότερα ονόματα სიტყვას του უსმე Αγίου ყურიაქო Πνεύματος და ζωντανό. მღვდლის სიტყვას ღმერთი უსმენს. Στον άνθρωπο με ζωντανό ή πεθανό με τον Χριστό. ყველაზე დიდი მოწყალება ის არისო, რომ ცოცხალს ან გარდაცვლილ ადამიანს ქრისტეს Μπορούμε να μεταβάλουμε შეარიგებ. και την κρίση του Θεού. ღმერთის მსჯავრიც კი შეგვიძლია შევცვალეთ. ჩვენი ლოცვითა და წირვაზე მოხსენებითო შეგვიძლია ჯოჯოხეთიდანაც ამოვიყვანოთ სულიო. Μπορούμε να τον ανεβάσουμε πιο κοντά στον Χριστό. და ცხონებული თუ კი არისო, კიდევ უფრო დიდი ავამაღლოთო ღმერთთან. Και έκανε από ό,τι έλεγε 19-40 λίτουργα, κλαίγοντας να σώσει ο Θεός την ψυχή του. ამბობდა, რომ თავის მოძღვარზე მამა ნიკიფორემ σε μια σπηλιά και φώναζε, Θεέ μου, δεν θέλουμε την δικαιοσύνη σου, θέλουμε την ελεημοσύνη. 19 ჯერ გადაუხადა 40 წირვა. Τόσα δάκρυα, τόση προσευχή. სახარება მიქონდაო და გამოქვაბულებში ლოცულობდაო, რომ არ გვინდაო ღმერთო, არ მინდაო შენი სამართალიო, მოწყალება გვინდაო. Δεν ήταν σε καλή κατάσταση και με τη συνεχή προσευχή του τον είδε να του λέει, παιδί μου, σε ευχαριστώ, τώρα μετέστην εις καλύτερον τόπο. ერთი მღვდელი იყო კიდე ცუდი ცხოვრებით ცხოვრობდაო, როგორც ჩანს და ამოიყვანა ჯოჯოხეთიდან ამოიყვანა, გამოიცხადა და უთხრა. ყოველდღე ვიხსენებდა 12,000 სახელსო კვეთაში. ეგ არის 4-5 საათი იდგა ფეხსეო. Ότι αγαπούσε πολύ τη δασκάλα του στο δημοτικό σχολείο. არ ვიცი იცი თუ არა ეგ ამბავიო, ძალიან უყვარდაო დასაწყის კლასებში ყავდა ერთი ქალი მასწავლებელი და ყოველდღე იხსენებდა მას და ერთხელ გამოეცხადა ეს ქალი და უთხრა რომ დღესო არ მანუგეშეო, იმიტომ რომ დაავიწყდა წირვაზე მოხსენება. Από τις πρώτες συναντήσεις μέχρι το τέλος μιλούσε συνέχεια για την ευχή του Ιησού. სულ ლაპარაკობდაო ყველა შეხვედრაზეო, იესოს ლოცვაზეო. ყველას ურჩევდაო დიდსა და პატარასო. Έχει μεγάλη δύναμη. ამ ლოცვასო დიდი ძალა აქვსო. სადაც არ უნდა იყოთო, გზაშიო, მანქანაშიო, სამსახურშიო, თქვითო სამზარეულოში უფალო იესო ქრისტე შემიწყალემეო. Μάλιστα έλεγε, θυμάμαι μάλιστα τον Αγίο Παΐσιο που τον ρωτάγαμε κάποτε τι προσευχή να λέμε και μας έλεγε να λέτε το Κύριε σου Χριστέ ελεησόν με. Ένας φίλος μου του έλεγε, μα Წმინდა Παΐσι να λέω στο Θεό το ένα το άλλο, δεν χρειάζεται, λέει ο Θεός, ξέρει τι έχεις ανάγκη. Εσύ πες αυτή την ευχή. Წმინდა Του λέει, ρε ευλογημένε, πες το Κύριε ελεησόν, έχει όλες τις βιταμίνες μέσα. წმინდა Παΐსისთან ვიყავით ერთხელ და რა ლოცვა ვთქვათო და თქვაო იესოს ლოცვა თქვითო და ჩემ ერთმა მეგობარმა უთხრაო რომ ეს მინდაო კიდე უთხრაო ღმერთსო ისეო ყველაფერიო იცისო ღმერთმაო და რომ მაინც არ იშლიდა ჩემ მეგობარი უთხრა ეგ თქვი ეგ ლოცვა მაგაში ყველა ვიტამინიაო. Αυτή είναι μια επιστήμη ολόκληρη. Εμείς στον κόσμο τι μπορούμε να κάνουμε, πώς μπορούμε να τη λέμε. Εγώ λέει να σου πω, εκεί στην άσπρη μπλούζα μου έχω ένα κομποσκινάκι 12 κόμπων. Πάω σε έναν άρρωστο, λέω με στο χέρι να μην με βλέπουνε 3 κόμπους για τον κάθε άρρωστο. Κάνω καλά. Ω γιατρέ μου, πάρα πολύ καλά κάνεις. Μόνο αυτό. Τώρα και το βράδυ θα είσαι κουρασμένος, κάνε και μισό κομποσκίνι. Είπε ο Παζάχος μέσα του, εντάξει, θα πούμε μισό, 12 είναι αυτό, θα κάνω 6 κόμπους. Φεύγοντας, του φώναξε από μακριά. Ერთმა ექიმმა უთხრა. Μισό κομποσκίνι, αλλά κατοστάρι. ერთმა ექიმმა უთხრა მეო 12-იანი სკულინი მაქვს. და მთელი დღე რო სამანტყოფოში ვარო, ერთიო რაც შემიძლიაო, 3-ჯერ ვამბობო თითო ავანტყოფსეო იესოს ლოცვაზეო. მამა ეფრემს ეუნება, კარგს ვაკეთებო. კაიაო, ძალიან კარგად აკეთებო, ყოჩახო. ოღონდ საღამოთიო, ნახევარი სკუნილი კიდე გააკეთეო. ხო და ეს ექიმი ამბობდა, გამიხარდაო, რომ მეგონა
მეგონაო რომ ეს ჩემს კვნილზე იყო ლაპარაკიო, გამიხარდა 6-ჯერო. Αυτό όλοι და επέμεναν რო ότι γι' αυτό το ψάχνουν. რო გავდიოდიო ოთახიდან რომ მეუბნება, ოღონ შენი სკვლია კი არაო, 100-იან სკვნილზე გეუბნებიო. Ελέησον με, σαν να κλαίει. ამბობდა ზოგჯერ რომ ილოცეთო სკვნილის გარეშეთო. 15-ო 30 წუთიო ილოცეთო ისეთიო ტირით. Έχεις λογισμούς λύπης? როგორი განწყობაც გაქვთო, იმ განწყობით ილოცეთო. ზოგჯერ რომ მადლიერებითო, ზოგჯერ დიდების მეტყველებითო, ზოგჯერ რომ სევდიანიო, ზოგჯერ მტირალიო. Έλεγε ότι να κάνουμε άσκηση στην προσευχή στην ποιότητα και όχι στην ποσότητα. Μην κρατάτε κομποσκίνη, θα κάνω τόσα κομποσκίνη. და ნუ გექნებათო Στην ποιότητα, γι' αυτό τόνιζε ότι το αργά και με έτσι შეეცადეთო ხარისხი შეძინოთო. Ποιότητα σεβασιότατε. ακριβώς. Αλλά έλεγε όμως Μάμα- ότι η ποσότητα θα φέρει την ποιότητα. Έτσι μας έλεγε. და ხარისხიო, ნუ უყურებთო, ნუ ითვლითო, რამდენი გააკეთეთო, მთავარიო ხარისხიო. მამა ეფრემა ჩაურთო რომ, მაგრამ იმასაც ამბობდაო რომ როგორც წმინდა მამები ამბობენ, Δικαιολογία στην Αγία Γραφή. რაოდენობას მოაქვსო ხარისხი ცოლოცოში. Στους μακαρισμούς კიდე ამბობდაო, δεν υπάρχει πουθενά η δικαιολογία. სიტყვაო თავის მართლება არ არისო წმინდა წერილშიო. Κάνουμε έλεγχο του εαυτού μας, μην ρίχνουμε τα βάρη δεξιά και αριστερά, σε κανέναν, ούτε στο διάβολο ακόμα. ამიტომო თავის გამოიცდითო, ნუ ამბობთო Περιστατικό, κάποτε λέει σαν μοναστήρι, იმანდა αστεία και ένας μοναχός, იმანო შემაცდინა ამანო ეშმაკსაც ნუ დააბრალებთ ნურაფერს. πήγε κρυφά λοιπόν στο... ერთხელ მონასტერშიო ამბავს გიყვებოდა, Εγώ το πήγε στο κελί του, πώς να το ψήσει τώρα. ერთ მონაზონსო ერთხელ მონასტერში მოუნდა ჩუმად ჭამა Όλα κάτι μεγάλα κλειδιά τα θυμάστε πώς είναι. და მოიბარაო კვერცხიო და რო არ არიცოდა რა იქნაო, წავიდა ოთახშიო, Σιγά σιγά. გასაღების რგოლზე შემოადო და იმითო ზაჟი სანთებელათი Πάει στο γέροντα και του λέει γέροντα, ხარშავდა. შეწვათვრის μάτες έφαγα და შეჭამა. წავიდა მე ახსარებაში თქვა, και έφαγες αυγό. დიდ მარხვაში როგორ ჭამე კვერცხიო მოძღვარიეუნება და ჯერ როგორ შეწვიო, ესე და ესე შევწვიო. Λέει, πού το σκέφτεσαι, ეგო სადო მოიფიქრეო κაცო, γέροντα, ο διάβολος. ჩემ ბრალი არ არისო ეშმაკმა სამაგონაო. Μάλιστα και αγανακτισμένος ο διάβολος και λέει, Τα უცბად- όχι, ούτε εγώ δεν το είχα σκεφτεί αυτό το πράγμα. და უცბათო ეშმაკი გამოეცხადაო ანთებულიო ესე გაბრაზებული და არაო ეგო მეც ამისგან დავინახე პირველათო, მეც არ ვიცოდი ეგეთი რამეო. Να πω, μας έλεγε πολλές φορές, παιδί μου, έχω βυθιστεί στο βάθος του Άδη, στην κόλαση, αλλά δεν απελπίστηκα. ამბობდაო στο έλεος του Θεού. ჯოჯოხეთის უფსკრულში ვარ ჩასულიო, მაგრამ სასო არ წარმიკვეთიაო. Στα ύψη του παραδείσου, სამოთხეშიც სიმაღლეშიც ავსულ ვარ და ღმერთის ნიჭი ოღონდო επειδή είχε εμπειρία სუდათ არ გამომიყენებიო. რადგან ორივე ქონდა ნანახი, διαβάζαμε στην τράπεζα και διαβάζαμε ერთხელო სატრაპეზოშიო ვკითხულობდიო, κάποια γυναίκα που βρέθηκε στην κόλαση. ქალზე იყო ლაპარაკი, რომელიც ჯოჯოხეთში მოხდაო. Άρχισε να κλαίει. დაიწყო ტირილეს რო Να გაიგო. φτιάχνει το κλάμα του, να κλαίει πάρα πολύ. ძალიან მაგრა ტიროდაო. საჭმელი შეწყვიტაო ჭამა. Παιδί μου, ξέρεις την η κόλαση. იცი რას ნიშნავსო ჯოჯოხეთიო? არის შესაძრწონებელი ადგილიაო. Οι πατέρες και τον πήγαν στο δωμάτιό του και τον άκουγαν να κλαίει επί 2 ολόκληρες ώρες. მამებმა სენაკში გადაიყვანესო და 2 საათი ტიროდაო კიდე. Σημαίνει μου λέει κόλαση, ο αιώνος χωρισμός από το Θεό. იციო რა არისო ღმერთთან მარადიული განშორებაო. ყველაფერი სხვაო, ამ ქვეყნიურიო, ამ ქვეყნიური არისო, არაფერი არ არის. Εγεύθηκα την κόλαση και άντεξα μέχρι 7 λεπτά. მე მეუნებოდაო რომ ჯოჯოხეთიოს გემო ვიგემეო და შევძელიო 7 წუთამდე გამეძლო. Μας δίνουν οι Άγιοι και εμείς κάνουμε μεσάνυχτα. Έχουμε αναισθησία και κάνουμε μεσάνυχτα. ჩვენო გვავიწყდება ეგ ყველაფერი Θέλω რა. να πω, μου είχε κάνει εντύπωση η αρχοντιά του και η τιμιότητά του. Ήταν ένας άρχοντας ο γέροντας. ბერიო იყო არისტოკრატი. Όταν πήγαινε ιερέας, θα φιλούσε το χέρι του. მღვდელი ვინც არ უნდა მისულიყო ხელს კოცნიდაო. Αρχιερείς, ακόμα περισσότερο. Σεβόταν
თუ მღვდელმთავარი მივიდოდა ხო საერთოდ. Υπήρχε κάποια φασαρία στο Γιώργος να διακόψουν το μνημόσυνο του Πατριάρχη. ერთხელ გახსოვთ ათონზე ლაპარაკი იყო პატრიარქის მოხსენების შეწყვეტაზეო. Και τον πιέζαν κάποιοι πατέρες. და მასთანაც მივიდნენ და ეუნებოდნენ რომ შენი პოზიცია დააფიქსირეო და არ ამბობდა. ვინა ვარ მეო? რა ვიცი მე ვინ არის სწორეო? პატრიარქიო მეო პატრიარქთანო კონფლიქტში როგორ შევიდეო? თუ მექნებაო ღმერთისგან უწყებიო, წავალ და კონსტანტინოპოლში ვეტყვი, მაგრამ თუ არაო, ვინა ვარ მეო რა მეუთხრა. ამბობდა სქიზმა ადვილად კეთდებაო, შეერთება არიო ძლეო და რადგან ზილოტობისგან გაიტანჯა ძალიან და ამბობდა აღარ მინდაო, დაიღალაო ჩემი სულიო ამ ზილოტური იმეებით ისაო. უნდოდა ეკლესიაში ყოფილიყო. იცით რომ ერთი პერიოდი არ იხსენებდა პატრიარქს, როგორც იქაური მამები აკეთებდნენ. და ერთხელ კიდე ქონდა უწყება და მას მერე დაიწყო მოხსენება. როცაო პატრიარქს არ ვიხსენებდიო, ბუნდოვნად ხედავდი ნათელსო წირვაზე და როცაო დავიწყე მოხსენებაო, უკიდე განონათელი იყო. Έβλεπα λέει να τρέχει χάρη από τα χέρια του πάνω για τράπεζα, να την πλημμυρίζει. Εγώ τα χάσα, του λέω πώς γερόντα, πού να στο πω παιδί μου, έτρεχε χάρη σαν μύρο. ერთხელო ეპისკოპოსის წირვაზე იყო და ხელიდანო მადლი გამოდიოდაო, წმინდა ტრაპეზზე გადადიოდაო. როგორ მეთქი რო კითხე, ვერ მიხსნიდაო. ასევე პატივსცემდა, დიდ პატივსცემდა საერო ხელისუფლებასაც. და არ უნდოდა არავის გული ძალიან ის იყო, არავის არ უნდოდა უსამართლოდ მოქცეოდა. თუ 40 წირვაზე ფულს მიცემდნენ და ვერ იხსენებდა, უბრუნებდა ფულს. ან რო დაამთავრდებდა მარტო მიუციათ კონვერტი და 2 წელიც დებია ერთი კონვერტი, რომელიც 40 წირვაზე ვერ მოიხსენა და არ ხსნიდა კონვერტს. Του είπαν λοιπόν να κάνει ένα γράμμα, να ζητήσει μια έκπτωση. Και είπε, τι λες παιδί μου, να ζημιώσω εγώ την εταιρεία, όλα θα τα πληρώσω. Ή ας μας κάνουν την νόμιμη έκπτωση, αλλά δεν θα τα πληρώσω όλα. Ενώ οι άνθρωποι θέλουν να κάνουν δωρεά, έτσι για την ψυχή του. ერთი კომპანია იყო წყალის აკეთებდნენ თუ რაღაცა და უნდათ ფასდაკლება გაეკეთებინათ მისთვის და არ დათანხმდა. არ დავაზიანებო კომპანიას. ვინც მოვიდოდა ვინმე ან მაღლა ჩინოსანი ან გუბერნატორი იყო ათონის ბოდიში ან ვიღაც მერი ან ძალიან დიდ პატივს მიაგებდაო. Έκοψε πάνω 2-3 κουκιά από το διπλανό χωράφι. Αλλά δεν έτρωγε ο ίδιος. Και του λέει ο πατέρας του, γιατί δεν τρως? Λέει, αυτά είναι κλεμμένα, δεν μπορώ να φάω τα κλεμμένα. ერთხელ სტუმარი მოვიდათო და მამამისმაო მეზობლის ყანიდან ლობიო რამდენიმე მოტეხაო და საჭმელი რო გააკეთესო არ შეჭამაო, ამან იმიტომ რომ იცოდა რომ მოპარულიაო. Θυμάμαι λοιπόν μια φορά με είχε βάλει να λειτουργήσω. ერთხელო მითხრა წირავდიო მაგათან და დაიწყო მწამსის თქმაო და მწამსშიო რო დაიწყო მწამს ერთი ღმერთი მამა და მამაზე გაჩერდაო და უთხრა მამებსო ხო გითხარითო რომ მწამს ნუ მათქმევინებთ ხოლმე არ თურმე იმდენად გზნობდა ღმერთის მამობას, რომ სიტყვა მამას ღმერთზე ვერ ამბობდა გულგრილად. წაგიკითხავთო ერთ ციტატასო მისია, მე მგონი.
είμαστε στο κελί του. მის სენაკში ვიყავით και ერთხელ. του ήταν πολύ στενό το κελί. იწვა უკვე გახსოვს მის სენაკი ძალიან ვიწრო იყო. Λεπάκι. ახ გახსენიო კარადაო Έψαξα და το βρήκα, του το έδωσα. და მივეცი რაც მთხოვა. აი მომისმინეო. Σύσκεψη της χάριτος. ერთხელო მადლმა მომიხილაო. Η καρδιά μου να σπάσει ჩემ- τη χαρά. ჩემი გულიო კინაღამ სიხარულით გასკდაო და მაშინო დავწერეო ეს ტექსტიო. Η περίοδος θλίψεων, κάθομαι και το διαβάζω. როცა რთული პერიოდი მაქვს ამას ვკითხულობ და ვისვენებ. Εντάξει, γέροντα, πειράζει. Θα φας μπάτσο, μου λέει. მაგნიტოფონი ხო არ გაქვს ჩართულიო. Έχετε βαρύ χέρι. მოგხვდებაო. Μη είχατε αφήσει να მართლა მძიმე ხელი ქონდა. Πολλοί κόσμος. Να έτσι κάνουν κάποιοι. Με πήραν στο μαγνητόφωνο και με έμεναν στο ραδιόφωνο. არ არის ესეო ჩამიწერანო რაღაცასო ჩუმათო და მე რადიოში ასმენებენ ჩემ ხმას. Όχι, δεν θα πάρεις, τέλος πάντων. Εγώ το έβαλα με το μαγνητόφωνο. ჩუმათო მაინც ჩავთეო მაგნიტოფონიო მე. Ενίστη ημερών αρχαίων. მოვიხსენეო დღეთა პირველთა და ვიწურთით ყოველთა დღე და საქმეთა შენთა ვიწურთით. Σοφίας, γλυκύτητος και ჰოი სიღრმე და სიმდიდრე ადამიანისადმი ღმერთის მოწყალებისო. ως πυρφλογίζων και εις δίον εν της ωστέης του. გახდაო ღმერთის ხსოვნაო გახდა ჩემშიო როგორც ჩემწველი ცეცხლიო. Έχει όρημα. შენ სიყვარულსო არ აქვსო საზღვარიო. Προς τον άνθρωπο, იმხელა სიყვარული აქო ღმერთსო ადამიანისადმი რომ მთელი ხილული და უხილავიო სამყარო მისთვის შექმნაო. δοξολογούν. ყველა ვინც გალობს თუ რას აკეთებს ბუნებაშიო Μακρικητάτην και χαροποιών ღმერთის თანყოფნას ადებენო. της αγάπης σου. Το άπλυτη შენ სიყვარულს შენ მოწყალებასო გალობენო. με τη σιωπή των, με την ομορφιά του. ზოგიო ლაპარაკობსო ზოგიო Ευωδέστατη, μυστική, σιωπηλή δοξολογία του Θεού, υπό των κτισμάτων αυτού. Ω Θεέ μου, Θεέ μου, άνοιξε τα μάτια της ψυχής μου, να δω κι εγώ αυτό το μεγαλείο της φύσεώς σου. Άνοιξε τα μάτια, τα ότα της ψυχής μου, να ακούσω κι εγώ αυτή την ψαλμοδία. ჩემი სულის ყურებით გახსენიო რომ გავიგო შენი უხილა ისა საიდუმლო მელოდია რომელიც ყველგან არისო. Δωρεάν το χρήσμα. მუქთათ მოგვეციო ნათლობაო მუქთათო მირონცხებაო ესევე მუქთათო სამოთხეს გვაძლევო. Ήρθες και φόρεσες ακάθινο στέφανον. და ამ სიყვარულის გამო დაივიწყეო სამოთხეო და ჩამოხვედიო და ეკლის გვირგვინი დაიდგეო. Που αντί να έρθουμε εμείς, ήρθες εσύ κοντά μας. შენ ჩვენ უნდა მოსულიყავით ჩვენთანო და პირიქით შენ მოხვედი ჩვენთანო. Και οράσαι και ψηλαφίζεσαι. და შეგვიძლია შეგეხოთო და შეგწიროთო და შეგჭამოთო. Θεϊκή ო αγάπη. სიყვარულიო საღვთო სიყვარულიო Και να σε γευθώ მაცალე αυτήν σου την αγάπη. მოგიახლო და გავსინჯო შენი სიყვარული. Ησυχά σου. Και να არ ζήσεις შემილი ვერ ვისვენებო και εγγένει თუ არ η μνήμη του Θεού, πυρφλογίζουν თუ არ გავძღებიო. ευθύνων εν της ωστέης. ღმერთის ხსოვნაო ჩემში გახდა როგორც ჩემწვერი ცეცხლიო. Πότε θα ტკბილი წყურვილიო. რამდენიც არ უნდა დაქსვაო, უფრო მწყური ხარო θέλω να σε χορτάσω, და ვერ ვძღებიო. αλλά όλο και περισσότερο καίομαι από δίψα. უფრო მწვავსო ეს წყურვილიო. Προσπαθώ να σε γευθώ και να σε ოი χορτάσω. ღმერთ საღვთო სიყვარულიო. რამდენიც არ უნდა გემოიხილო შენიო, Πλησιά σου. უფრო მინდა მოგიახლო. Όσο περισσότερο βλέπω ότι μακράν σου βρίσκω. და უფრო აშკარად ხედავ რომ შორს ვარ შენგან. Κυπίνοντές με, ვინცო შემჭამსო, უფრო მოეშივდებაო და ვინც დამლევს, უფრო მოწყურდებაო. στους ανθρώπους, ეგ სიბძნე სირაქში. εγώ είμαι το φως του κόσμου. Εγώ φως და του κόσμου. შენ ახარო, Ο φως. შენ ხარო ნათელიო, რომელიც როგორც თქვიო, შენ ხარ ნათელი სოფლისაო. Και εμένα το σκότος შენ ხარ ნათელი, რომელიც მოხვედი του სოფლათო. κόσμου και της κοντάς. ჩემი სიბნელე და გაუხეშება გულისა განაქარვეო. Δεν έχω άλλη υπομονή. Δεν έχω. მეც ვეღარ ვითმე სხვასო. Έως πότε θα έχεις τα μάτια σου κλειστά. სანამ გექნებაო სულო Αυτή μου την παρακμή. დახურული თვალებიო. Ψυχή μου. Πόσο σε αδίκησα. Πότε როგორ უსამართლოდ გექცევი ჩემო სულო. Ως άλλος Πέτρος κλαίω πικρός. Με πικρότατα δάκρυα.
როცა გამახსენდებიო, ყველა ჯერზეო პეტრესავითო მწარე ცრემლებით ვტირიო. მოდიო სულო ღმერთანო, მიუხედავად იმისა, რომ ბრმა ხარო, იმიტომ რომ შეუძლიაო აგიხილოს თვალებიო და შენცო თომასნაირად თქვაო, თომასავით თქვა ღმერთი ჩემი და უფალი ჩემიო. უგნურებით თქვეს ყველაფერიო მაპატიეთო. შემდეგ ერთ ტექსტში კიდე წერს, როდის მოვა ის კურთხეული დეო, როცა ყველა ადამიანები ღმერთის დიდებაში გავერთიანდებით, იმ ტკბილ და მიუწვდომელ ნათელშიო. მაშინ ოხრა დიდი სიხარული გველისო ქრისტიანებსო. რა სიყვარულის თრობა იქნებაო. წარმოდგენა არ გვაქვს, რას დავიმკვიდრებთ. ერთი გახდებიო უფალთო. გამწმენდელი და განწმენდილიო ერთისგან არიანო. ღმერთსო ჩაეკრებიო, ჩაეხუტებიო, კოცნიო და რაც უფრო ჩაიკრავო, უფრო ეს სიყვარული მოგეკიდებაო. ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანის სულიო იქნებაო რძალი ღმერთისა და გახდება ერთი თავის სულის სიძესთანო. სიყვარულის ცრემლებში დაიღვრება ადამიანიო. და ბაგები კიდე სიყვარულისა და მადლიერების სიტყვებში დაილევაო. ამბობსო უტყუარი ბაგებიო, ჩემთანო არ განეშორებითო, არამედ არასდროს არ განგეშორებითო. ეგ არის სულთმოფენობის მეორე კანონიდან არის, იამბიკური კანონიდან. ეს იქნებო ერთ-ერთი უძველი, ვის არის უკანასკნელი მის ტექსტიო. სიმეონ ახალღვთისმეტყველს გვახსენებს, რადგან სული წმინდა ყველა დროის წმინდანებში ერთნაირად ლაპარაკობს. იქნებ მის სიმდაბლეზეც თქვა თუ რამე. სულიერ რაღაცებს რო ვეკითხებოდიო და აღსარებაზეო, მე მაჩერებდაო, მაშინ მე 40 წლის ვიყავიო. არ ვიციო მეუნებოდა. არა ვარო ერში სულიერი მოძღვარიო, არ ვიციო ერული პრობლემებიო. შენ მითხარიო, იმიტომ რომ მეც მეკითხებიანო და არ ვიცი რა უპასუხო ხოლმეო. ასევე დოგმატიკურზე რო ეკითხებოდნენ, ეუნებოდა არა ვარ თეოლოგიო. წადიო მამა გიორგი კაფსანისო და მამა ემილიანესო სიმონო პეტრაშიო, იმათ მაგიხსნანო, მეო შეცდომა არ მომივიდესო დოგმატურ ამებშიო. ხედავთ როგორი ზედმიწევნით იცავდაო სიზუსტეს. და თუ მიხვდებოდა რომ წმინდა ნაცემდი პატივსო, შეიძლება გაეგდეო. ერთი ღვთისმოშიში ეპისკოპოსი შეხვდა გემზე და დაიხარა და ტანსაცმელზე აკოცა ეპისკოპოსი და ძალიან შეწუხდა. შენო კაცო ეპისკოპოსი ხარო, მეო რას მკოცნიო, მეო ვინა ვარო. ერთხელ სატრაპეზოში ვიჯექიო. ტელეფონმა დარეკაო, ეპისკოპოსი უნდა ვიღაცას მოსვლაო. და არა არ მოვიდესო. რატო არ მოვიდესო, მე ვკითხე და იმიტომ რომ მაგასო წმინდანი უგონი ვარო და დამღუპავსო ესეო ქებითო. ვინ არისო იცი წმინდანია? ისო ვინცო თავის წარმოჩენაო ქათმებთანაც კი არ უნდაო. მეუფეო ერთიო გამახსენეთო, ღმერთის წყევლითა და ეშმაკის ლოცვა კურთხევითო კაი სახელი გამივარდა ერშიო.
წმინდა პაისიც იგივეს ამბობდა, ჩემიო პირველი მტერი არისო, ჩემი სახელიო. ხედავთ როგორ ერთნაირად ფიქრობდნენ. თან მართლა თვლიდნენ, რომ არაფერი არ იყვნენ. არ იყო მარტო სიტყვა. ასევე უნდა ვთქვათ, განსაცდელები რაც გაიარა. ცხოვრებისეული იქნება, ეს ავადმყოფობები იქნება, თუ რა იქნება. ეგზემა ქონდა მაგას ფეხზე, მაგიტომაც არ მიიღეს ჯარში. სიკვდილამდე ტანჯავდა ეს ეგზემა. სასოწარკვეთილებამდე მიდიოდა. ერთმა ექიმმა მითხრა 65-ში მოვინახულეო და რაღაც მალამოები ავტანეო. და მოუყვა მაშინ ბერმა სასწავლო, მეც ღვთისმშობელმა გაუკეთო. გაუსივდა, მთელი სხეული გაუსივდა და ღვთისმშობელს თხოვა და ეს მეცნიერი ამბობდა, მე რონახა რა ფეხი ქონდა და ის როგორი ეგზემა ქონდა და ისა თქვაო, მეო აქ ვნახეო რწმენის სად მთავრდება მეცნიერება და სად იწყება რწმენაო. მეო ღმერთსო კი არ თხოვო რომ გამკურნოსო, არამეტო მოთმინება მომცესო, იმიტომ რომ ჯვარით მოდისო აღსარება. აღარ ვაფერს ვიტყვიო იმ ტკივილზე, რომელიც მოძღვრებისგან გამოიარა. 73-ში. მეუნება ჩემი მოძღვარიო, ანუ წაიყვანეო, ანუ გამოაჯამთალიო. ის იყო, ის ქონდა რა ქვია, გონება წაერთვა რა და ამ ბაბუების რეცხვა და ისა. ექვსი წელი იყო ესე გონება წართმეული. და მართლაც მალე წავიდა. და მიუხედავად იმისა, რომ ვერ იყო გონებაზე, უცბად თითქოს მოექცა გონებაზე, უთხრა შენო კაცი კი არა ხარო, შენო ხარო ანგელოზიო და ესე გარდაიცვალა. ადამიანური მხარეც ვთქვათო. თავის მოძღვარს ევნებოდაო, მოძღვარეო ცოტა მეტი საჭმელის ჭამა მომეციო უფლებაო და მთელი მას დაგიმტრევო აქაო კლდეებსო თუ გინდაო. დიდი იყო იცით და ბევრი უნდა. ერთხელ სერობა ქონდაო. Πού είναι, βγήκε? Όχι, γέροντα, δεν βγήκε. Τι εννοούσε τώρα? Τα από λίγο του λέει, γέροντα, βγήκε. Και είχε βγει το φεγγαράκι από τη μία κορυφή του βουνού. Გამოვიდაო, მეკითხებაო. Όταν το είδε λοιπόν, πάμε κοντά, έβαλε και τα γυαλιά και το χάζευε, μου λέει, το φεγγαράκι μας, ο φίλος μας, είναι η παρηγοριά μας. Გამოვიდაო და ვერ გავიგე რას ამბობდა და თურმე მთვარეზე ამბობდა. გაიკეთაო სათვალები და უყურებდაო დიდი ხანიო. უდაბნოშიო, ყველაფერი ნუგეშიაო. იმიტომ რომ ისაო უდაბნოშიო, რასაც ხედაო, ყველაფერი გახარებსო. ერთხელო ბაყაყი ნახაო და გამარჯობა უთხრაო. იმიტომ რომ ადამიანიო, სოციალური არსება არისო და ურთიერთობა უნდაო და უდაბნოში არავინ რო არ ყავსო, ბაყაყსაც ესალმებიო. ერთხელო გამხდარი მოვეჩვენეო და შენო არქიმანდრიტი ხარო? კი მეთქი. სად არისო მაშინ ღიპი სადა გაქვს? რა არქიმანდრიტი ხარ, ღიპი თუ არ გაქვს? არქიმანდრიტო ღიპი უნდა ქონდეს.
Έχει έτσι πολλά χαριτό. Μην πήγα μια φορά. იცოდა ხოლმე ეგ ეხუმრება. ერთხელ ბიჭები მოვიდნენ ახალგაზრდები. ჩვენი თანამემაო თებედან, ქალაქ თებედან. Όλη τη ξενιτεία δεν ξαναγύρισε ποτέ στη θεία από τότε. თებეში არასდროს არ დაბრუნებულა. Ένα παιδί που ήταν από τον συνοικισμό, το πυρί της Θήβας. Δεν του το πυριώτη του, έλα εδώ. Ήταν σε ένα κλαδί πάνω, 10 σπουργίτια. Και ήρθε ένας κυνηγός, βάρεσε με το τουφέκι και σκότωσε τα 5. Πόσα μήνα πάνω στο κλαδί? 5 μήνα. მის საყვარელი ხუმრობა იყო Του λέει κουτάσε και σένα είναι. Φύγανε τα άλλα μωρέ του λέει. ესაო ხეზეო 10 ჩიტი იჯდაო მოვიდაო მონადირე და გაისროლა და 5 მოკლავ რამდენი დარჩაო ხეზეო და იმან უთხრა 5-იო არაო არც ერთიო იმიტომ რომ სხვებიო გაფრინდენო. Ένα άλλο θέμα που θέλω Γέροντα και το έχετε πει πολλές φορές και με τον Άγιο Φλεμεσού είναι το θέμα της χάρης. კიდე ერთი თემა იყო ღმერთის მადლზე მინდა Το ვთქვა. Ευαγγέλιο της Αναστάσεως ამბობდა δεν είναι για την Ανάσταση, είναι για τη χάρη. აღდგომის სახარებაო აღდგომის შესახებ კი არ არის უფლის აღდგომისო პასექსე რა არამედ მადლზეო. მადლი და ჭეშმარიტება ქრისტეს იესოს მიერ მოგვეცაო. იოანეს სახარების დასაწყისი. Έβγαινε μια ευωδία από το Κυριακό. Ήταν από την Αγία Άννα. Δεν ευωδιάζει πάντα. ერთხელო კირია აგია წმინდა ანას კიტის თავარი ტაძრიდანო გამოდიოდაო კეთილსურნელება. Τον Άγιο με απλότητα, όχι να δούμε και να δούμε. Όταν πηγαίνω στη Σιμονόπετρα μου ψάλουν για να με αναπαύσουν το αγνή Παρθένε. Πολύ ωραίο το ψάλουν. სიმონო პეტრაშიო Το χέρι άνασα. Είναι η ενάτιο δι της Πεντηκοστής. Αλλά εγώ λέω και αγαπάω το δεύτερο. Όσοι έπνευσεν η θεώρη τους χάρης. Έλα μου λέει, σε παρακαλώ, ψάλε το, αλλά αργά. Σαν το ψάλω. Ο Γέροντας το άκουγε συγκινημένος. Είναι ένα τροπάριο που τον εκφράζει πλήρως γιατί το έχει βιώσει εμπειρικά. Όσοι έπνευσεν η θεώρη τους χάρης, λάμποντες αστράπτοντες ηλιωμένοι, οφνίαν αλλίωσιν ευπρεπεστάτην. Στενούσαν την άτμη των ειδότες, სიმონო პეტრაშიო რომ მივდივარო მიგალობენო აგნი პართენესო და η θεόστατη χάρη του Αγίου Πνεύματος და მიგალობენო სულთმოფენობის მეორე კანონის მეცხრე გალობის მეორე კანონის ძლისპირსო. ότι έχει ίση τη δύναμη η κάθε υπόσταση, δοξάζουμε την αδιέρετη πάντα მაგრამ მეო შემდეგი πνευματικά εκπέμπουσα ουσία της Αγίας მეორე ტროპარი მიყვარსო იგივე კანონის მეცხრე და ეგი გალობეო მითხრა და უგალობე Φυσικά δεν έμαθα. Αφοσιώθηκα τελείως στο κομποσκινάκι μου. მეო Έβαζα και λίγο ανάγνωση. Τώρα δεν βλέπω τίποτε. Αυτά είναι ανθρώπινα. Γιατί πέρασε και η ηλικία. Μα όταν ακούω ότι ο Γεροπορφύριος, αυτό το θηρίο, αυτός ο γίγαντας, για 5 χρόνια ήταν αόματος, παίρνω κουράγιο. Είχε τυφλωθεί τότε ο Γέροντας. Τι έκανε? Υπομονή. Η καρδιά του ψήφι. Και όμως ευχαριστούσε το Θεό. მეო არ ვიციო გალობაო მაგრამ იმიტომ რომ სკვნილს მიუძღვენი თავიო. Πήγε ο γιατρός και του είπε, πρώτη φορά είδα άνθρωπο να ευχαριστεί το Θεό για τις αρρώστιες. მაგრამ ესო ძალიან მიყვარსო იმიტომ რომ გამოცდილება ქონდა იგივესი. Διάβαζαν οι πατέρες. რო დაბრმავდა ამბობდა Δεν έβλεπα, δεν άκουγα. Παιδί μου, μου ήρθε μια λύπη, σαν ένα παράπονο. მე ამბობდა რომ ახსენდებაო რომ წმინდა პორფირიო 5 წელი ვერ ხედავდაო ეს გიგანტიო სულისო მეცო ნუგეში მეცემაო. Να μην μπορώ να αυτοεξυπηρετούμε. Να έρθει άλλος να με καθαρίσει, να με πλένει. Θεέ μου, δεν μπορώ αυτό. Άλλο σταυρό να μου δώσεις. Και πήγα στο δωμάτιο, προσευχήθηκα και είπα, όχι όπως εσύ θέλεις, όπως θέλει ο Θεός. Θεέ μου, ανερώ το λόγο. ერთხელ რომ ძალიან უკიდე დაბერდაო და ისაფრნაო საჩივარივით უთხრაო ღმერთო Να μου δώσεις υπομονή. Άνθρωπος είμαι. რომ იმას ნუ დაუშვებო რომ სხვებმა ბანონ და მრეცხონო სიბერეშიო. Θέλεις να στραβωθώ, να είναι ευλογημένο. მაგრამ მერეო დაფიქრდაო და ღმერთო მოთმინება მომეციო მომეციო რომ მოვითმინო ბოლომდეო. როგორც გინდაო ისე იყო. იმიტომ რომ ჩვენ მოთმინებასო ბოლო აქო და ყველა ვამბობთო ილი ლავახსამახთანი ღმერთო რატო დამტოვეო ესო ჩვენთვის თქვა უფალმაო უფრო მეტათო
Όταν έχω θλίψεις και βάσανα, βλέπω τον γέροντα και μου λέει: როცა ძალიან გასაჭირი მაქო, Αν βλέπεις τον γέροντα, მოძღვარს ხედავ κάθε άνθρωπο ბერიოს θέλει წმინდა το იოსების იხას და მეუნებაო გულში მყავხარო. δεν λείπει. Αλλά πότε ανεβαίνει, πότε κατεβαίνει. Όταν ο Τζοάριο- Αρχιπάγος ανέβηκε πάνω στο σταυρό, έτσι και εμείς, όπως μάλλον ανέβηκε πάνω στο σταυρό, ჯვარიო სუარიო ჩვენ όπως ცხოვრებაშიო, θα ανεβούμε και εμείς στο σταυρό. მაგრამ ზოგჯერო ჯვარზე ვართო, ზოგჯერო გვიმსუბუქებს ღმერთიო. არავინ არ ასულა ჯვარზე სიამოვნებით და კომფორტით, თუ ჯვარს უნდა მოთმინებაო. Με τους άλλους να προσευχηθώ. Εκεί ζαλίστηκα και έπεσα. Ήρθε ο γιατρός από την Γρηγορία και είπε ότι το σώμα μου έχει έλλειψη νερού. ერთხელ თაბრუდა მიხო წავიქეციო და ექიმო თქვა რომ Και είδα წყალის κάποια στιγμή, τι εννοείται με τη λέξη πληροφορία. Πώς να το πω, παιδί μου. წყლის გამო ბევრი ტირილისგან მოვიდა რა. Να σε πληροφορήσει για κάποιο θέμα, τι κάνεις όταν გულსავსებაო, ერთხელ ვკითხეო რას ნიშნავს. σε κατάσταση χάριτος. Ή μετά τη λειτουργία. Παρακαλάς για κάποιο θέμα ή για κάποιο πρόσωπο και η χάρη αυξάνεται, φωτίζεται, αλλοιώνεται. Οπότε η πληροφορία είναι σαφής. არიო ლოცვის დროს არიო ეგრე გაძლევსო გულსავსებასო, ანუ ლოცვის ან წირვის მერეო Μια θλίψη, ვიღაცაზე ლოცულობს ან რამეო და იზდება მადლი ან იკლებს. ამით ხვდებიო რამე უნდა ღმერთისეონ თუ არა. η ειρήνη είναι σαν να λέει ο Θεός ότι δέχεται την προσευχή σου, ότι σε ακούει. როცა ცრემლები გააქო და მიდის ლოცვა კარგათო, Τόσο τα δάκρυα και η ειρήνη αυξάνουν. ამითო თითქოს გეუბნება ღმერთიო რომ შეისმინა შენი ლოცვა. Έχεις τείχος, θλίψη, δεν έχεις δάκρυα, როცა ლოცულობო და კედელი გააქო და არ მოდის არ ცრემლიო, δεν σε ακούει. ღმერთი გეუბნებაო არ მესმის შენი Ακούς μια φωνή, და ნუ ლოცულობ. άλλοτε ένα όνειρο κλπ. ზოგჯერო არიო ხმა შეიძლება გაიგო, ზოგჯერო ხილვა კონდეს რამეო. Eso Πληροφορία που το έλεγε συχνά, δεν έχω πληροφορία. ხშირად რომ ამბობდა არ მაგულსავსებაო, Πολλές φορές συμβασιούνται πληροφορίες. Ναι. სიტყვა სიტყვით არის უწყებას იღებდა. Φόρο πολλές φορές να έχει το διορατικό σε έντονο βαθμό το χάρισμα και το προορατικό χάρισμα. და იმასაც რომ Ξέρετε, დარწმუნებული εμένα ვარ μου είπαν ότι ბერჯერო πήγαινα μοναχός τον καιρό που δεν είχα ούτε λογισμό για წინასწარ μοναχισμό. ხედვის და Δηλαδή, ήταν წინასწარ πρώτη φορά στο მეტყველების Αϊγόρος ნიჭი και ქონდაო. μία έπιασε μεγάλη λύπη. მეო ჩემთვისო ნათქვამი აქო ჩემთვისო Και ნათქვამი τότε აქო πήγα მონაზონი στον გახდებიო. Γρηγόρη και βρήκα τον πατέρα იმ Γεώργιο დროსო Καψάλη როცაო και του λέμε λυπημένος, ისეო იმ γιατί μου დროსო είπε ο როცაო არ Παϊφάνη, ვაპირებდიო θα ჯერ γίνω μοναχός. Του λέω, მონაზონებას «Εγώ არ δεν είμαι για ფიქრობდიო. μοναχός». Λοιπόν, και μου λέει, σου το είπε ρηγματικά ή έτσι ευθέως, μου λέει. და Πατήρ Γιώργιος. შევწუხდიო ამაზე მას შემაწუხავ და Μου λέει, αυτός έχει το προορατικό χάρισμα, συνήθως δεν წავედიო το მერე φτιάξει. და ათონზე სხვა ბერებს ვისაც ვკითხეო, დავიწყო მამა გიორგიდანო, გრიგორიუს წინამძღვრიდანო, ყველა მითხრაო თუ გითხრაო. 1975 თუ გითხრაო, επαληθεύτηκε το 1981. თუ გითხრა წმინდა ეფრემა ეგეთი რამე აუცილებლად Μάλιστα, ახდებაო. πώς έβλεπε αυτός ο άνθρωπος, 6 წლით ადრე მითხრა, 6 წლის მერე θα გახდა. γίνεις και ιερομόναχος και θα είσαι της γενεάς μας. ისიც მითხრა რომ მღვდელიც გავხდებოდი და ისიც მითხრა რომ მისი სულიერი სანაცსაოდან Εγώ ვიქნებოდი. δεν το κατάλαβα. Αλλά μετά όλα εξηγήθηκαν. დრო რო გავიდა მარტო მერე გავიგე რას Μια გულისხმობდა. φορά ότι πήγε ένας νέος ერთხელო παιδί και του λέει ახალგაზრდა ბიჭი მივიდა στην Αμερική για σπουδές, λέει ναι και ამერიკაში წახვალო სასწავლებლათო 2 წელითო. ξανάρθεις, θέλω κάτι να σου πω. რო ჩამოხვალო დაბრუნდებიო რაღაც გეტყვიო. ეხა ორატო არ მეუნებითო. არა. უნდა მომწიფთესო ვაშლიო. Λέει γέροντα, θα αναγκαστώ να Μόμπρუნτα. το χρόνο, αλλά έχω αγωνία. Δεν μου γράφετε τι θέλετε, δεν νομίζετε ότι το μήλο ορίμασε. მოწერაო. Το απαντάει, το μήλο ορίμασε, αλλά θα έρθεις να το φάμε μαζί. Έτσι. Αλλά δεν έμαθα. მოწერა წერილი. Δεν μου το είπε. მოწერა რო ისაო წერილი რო კიდე ერთ წელი ვარ იძულებული რომ დავრჩეო Μεγάλη ευλογία. და იქნებო მომწეროთო მაინტერესებს რა უნდა გეთქვათო და იქნებო ვაშლიო მომწიფთაო. ხო და მიწერა რომ ისაო კიო ვაშლიო მომწიფთა, მაგრამ უნდა მოხვიდე და ერთად შევჭამოთ. Ο κύριος Κουράρος τι λέει. ბევრი რამე შეგვიძლია თქვათო, მაგრამ Θα σας πω, έχουμε αμέτρητες ερωτήσεις. ძალიან ბევრი კითხვები გვაქვს, მაგრამ დრო არ გვაქვს ბევრიო. Να κάνουν κάποιες ερωτήσεις. Το συμβασιότητα του.
Ο πατήρ Ιωάννης Μποντεζάν. Πάτερ, ανοίξτε το μικρόφωνο σας. კითხვები. Ευλογείτε σεβασμιότατε, ευλογείτε γέροντα. Δος Ανέστη. Αληθώς ο Κύριος. Ήθελα να ρωτήσω δύο ερωτήσεις. Το πρώτο, για ποιον λόγο πιστεύετε πως αγαπούσε τόσο πολύ το γέροντα Ιωσήφ τον Βατοπεδινό? Ποιος ήταν? რატო უყვარდაო ასე ძალიანო იოსებ ვატოპედელიო? Როგორი ძალიან დიდი სიყვარული ჰქონდათ ერთმანეთში. და ეს სიყვარულიო მათიო, მათი შვილიშვილები შეგრძელდება. ჯერ ერთიო ძალიან უყვარდაო თავის მოძღვარი იოსების სიხასტი. მაშინ წმინდა იოსებს არ ყავდა ჯერო საძმო. და მერეო ასეო დაუკავშირდა მის სულიერ შვილებსაო. და განსაკუთრებით მართლა უყვარდა იოსებ ვატოპედელიო. წელებს რო წაიკითხა მათო ძალიან გული შემძვრა. რო რჩივის რო რატო არ მომიხი, რატო არ გამომიარეოდა რაღაც. Εγώ τότε δεν είχα συλλάβει γιατί μας λέει, ήταν αρχές ακόμα, δεν მე მაშინ ვერ ხვდებოდი ამებსო. Τον γέροντα έλεγε τον παππού, δηλαδή. ჩვენ გვეუბნებოდა, αγαπούσε τον γέροντά μας πάρα πολύ. ჩვენ ჩემი მოძღვრის მერეო ყველას ძალიან თქვენი მოძღვარი მიყვარდა. Και το δεύτερο, αν επιτρέπετε, παρατηρώ πως στον κόσμο και όχι μόνο στον ελλαδικό κόσμο, ერშიო, არა მარტო საბერძნეთშიო, υπάρχει μια πολύ μεγάλη ευλάβεια προς τον Όσιο Εφραίμ. ძალიან უყვართო მამა ეფრემ. რატო რითი არისო რომ ხალხს იზიდავსო ფიქრობთ? იმიტომ რომ ძალიან რომ თქვათო სოციალური და კინონი ისე იყო კომუნიკაბელური არ იყო. მაგრამ სიკვდილის მერეო ძალიან შეიყვარა ხალხმაო. რატო ფიქრობთ? წმინდა პაისი მსახ ეგეთი რამე ნათქვამიო. დაიმალეთო და ღმერთი გამოგაცხადებთო. გამოგაშკარავებთ. რაც უფრო იმალება კაციო, რაც უფრო იმდაბლებს თავი კაცო, უფრო ადიდებს ღმერთი. Κυκλοφόρησαν αυτά και έτσι έγινε γνωστός. Ήταν ήδη γνωστός από τις διοικήσεις των ανθρώπων γενικότερα. ცხოვრებაშიც იცოდა ხალხმა. მაგრამ უმეტესად წიგნების იმით. Σε λίγες μέρες και ένα άλλο βιβλίο, το εκδίδει ο γέροντας Ιωσήφ, ο διάδοχός του. ამ დღეებშიო ახალი ამ დღეებშიო გამოვა ახალი წიგნი მის შესახები. ქვიაო საღვთო მადლის სიტყვებიო, მისი სულიერი შვილი მამა იოსები გამოცა. Και μόνο αυτό να συμπληρώσω που μου έκανε φοβερή εντύπωση, όλα τα βιβλία που εκδόθηκαν μέχρι στιγμής στα ελληνικά, σε μερικούς μήνες μεταφράστηκαν και εκδόθηκαν και στην γλώσσα μας, στα ρουμάνικα. რაც წიგნები დაწერეთო, την ευχή σας. Ο πατήρ Τιμόθεος, πάτερ, μου ανοίξτε το μικρόφωνο σας. ეგრევე ითარგმნებაო თქვენი წიგნებიო რუმინულად. მამა ტიმოთე არის კორინთოდან არის. Θα απαντήσετε το πάτερ. ვერ აჭერს კომიკას. Να πάμε στον επόμενο και θα το φτιάξει ο πατήρ Τιμόθεος. Πάτερ Τιμόθε, πώς σου ξέφυγε το μικρόφωνο? Για δοκιμάστε πάλι, πάτερ. Θα μας πω να το φτιάξει, πάμε στην κυρία. Νομίζω το βρήκαμε. Εντάξει. Τα καταφέραμε. Λοιπόν, την ευχή σας, σεβασμιότατε. Και γέροντα Εφραίμ, την ευχή σας και σας ευχαριστούμε. Και το σεβασμιότατο για την მადლობაო ეგეთი χαρά που კაი μας δίνει να μοιράζεται დიდი სიხარულისთვისო, რომ ამ გამოცდილებას გვიზიარებსო και μας ξεκουράζει πραγματικά. და შვებას გვრის. Ευκαιρία μέσω αυτών των συναντήσεων και με და მამა ეფრემი კიდე მადლობაო, რომ ასეთ შეხვედრებით გვანებივრებს, რომ ბატარეები გავისოთ. Παρακολουθούμε, σεβασμιότατε, το συγγραφικό σας έργο που είμαστε και πιο κοντά εδώ στην Αργολίδα και
თქვენ διαβάζουμε წიგნებს τα βιβλία που ვკითხულობთო? εκδίδετε και βλέπουμε ότι ανέκαθεν αναζητούσατε μορφές όπως თავიდანვეო ο Άγιος ეძებდითო ο წმინდანებს, Κατουνακιώτης και άλλες ეფრემ μορφές კატუნაკე და Αγίων კიდე Πνευμάτων και სხვა εντός και εκτός სულიერ Ελλάδος. ადამიანებს, საბერძნეთში და საბერძნეთის გარეთ. Χαιρόμαστε και Πάτερ αναρωτιόμαστε. Τιμόθε, Ναι, Πάτερ Τιμόθε, ο Πέστε μου. Σαββασιώτος έχει ένα χάρισμα, το εξής. ναι. მეუფესო Να აქო, προβάλλει τους Αγίους. მეუფესო ეს ნიჭი აქო ღმერთისგანო, რომ Τον Άγιο წმინდანები Τον Άγιο Λούκα ποιος წარმოაჩინოს. τον ήξερε? წმინდა ლუკაო Ποιος- ყირიმელი ვინ ποιος από εμάς იცოდაო τον ήξερε? ექიმი, არავინ არ Ακριβώς. იცოდაო Προευλήθη σε საბერძნეთში. όλη την και όχι μόνο προευλήθη, Θέλμα- προευλήθη και αγαπήθη υπερβολικά. მთელ საბერძნეთს გააცნო წმინდა ლუკა Της μαρτυρίας. და არა მარტო გააცნო, არამედ შეაყვარავდა ტაძრები აშენდა Ήταν ომს. Και για τον Άγιον Τύχωνα. Წმინდა ტიხონზეც Αμέσως Άγιο κατατάχθη. წმინდა ტიხონზე წიგნი დაწერა თუ არა, იმ Τι წუთში σας მოხდა მისი τι σας კანონიზაცია. ήλκησε εσάς στις προσωπικότητες αυτές, ειδικά στον Όσιο Εφραίμ τον Κατουνακιώτη, τι ήταν αυτό που σας ήλκησε ή που σας რა όθησε, τέλος πάντων, მიგიზიდათ να γνωρίσετε την προσωπικότητα ეფრემ αυτή, კატუნაკელის პირველი რა αν იყო, το რის θέλατε να μοιραστείτε როგორ μαζί μας გაიცანთ? αυτή την- Κοιτάξτε, είχα την συνήθεια από μικρό παιδί, κάποια γειτόνισσα εκεί, πολύ καλή ψηφής, με προμήθευε μικρά βιβλιαράκια. მეზობელი მყავდაო, ძალიან კაი ქალიო სამშობლოში და და პატარა წიგნებს მჩუქნიდაო წმინდანების ცხოვრებებს. არ მიყვარდაო სკოლის წიგნების კითხვა, მიყვარდაო წმინდანების ცხოვრებები და შემიყვარდაო წმინდანებიო. Γνώρισα τον πρώτο Άγιο που γνώρισα, τον Άγιος Αθανάσιος Χαμακιώτης. პირველი ვინც გავიცანი იყო მამა ათანასე ხამაკიოტი იყო ერთი. და Γνώρισα βέβαια და პირადადაც πάρα πολύ. Μετά όλα ეგრო διαβάζω გავიცანიო. τις βίους των Αγίων. Αναρωτιέται υπάρχουν σήμερα τέτοιοι άνθρωποι. დავიწყეო იმაზე ვფიქრიო, წმინდანებზე რო კითხულობდიო, ჩემ თავს ვეკითხებოდიო, დღესო არისო ეგეთებიო? Μόνο και τα κοιμήλια και τα μοναστήρια και όλα ათონი რო პირველად მოვილოცეო, Να γνωρίσω τέτοιους ανθρώπους. კიო, კაიაო, სიწმინდეები და რა, მაგრამ პირველი მაინტერესებდაო, Τους μερικούς ανθρώπους. ეგეთი ადამიანები არიან თუ არაო. Πού μπορώ να βρω τέτοιες μορφές. და რომ მოვედიო, პირველი მაგას ვკითხულობდეო. და ესეო მითხრესო, επικοινωνία. რომ არისო ეგეთიო ბერიო. და მადლობო იმ მამებსო, ვინც მეკმითხრესო და ის თვითონაც არ იღებდა ადვილად ხალხსო. დიდი მადლიერი ვარ. Αυτό που έχω να πάω, θυμάμαι ο Άγιος Παΐσιος μας συνιστούσε τότε ως κατηχητές να δίνουμε στα παιδιά να διαβάζουν βίους Αγίων. წმინდა პაისი გვეუბნებოდა, ჩვენ მასწავლებლები რო ვიყავითო, სასულიერო სასწავლებლებში გვეუბნებოდა, წმინდანების ცხოვრება წავკითხეთ ბავშვებს. Τι είναι Άγιος? Άγιος είναι αυτός που κάνει εύκολο το δρόμο στους άλλους να πιστέψουν στο Θεό. წმინდანიო არის ისო, ვიღაცა ბერმა თქვაო, ვინცო სხვებსო უფრო Και άλλαζε η ζωή του. უადვილებს გზასო, რომ იწამო ღმერთისო. Πάντως σεβασμιότατε, αυτό που δεν μπορώ να ξεχάσω είναι ότι θυμάστε ότι εμειώθηκε το φως του Αγίου Εφραίμ του Κατουνακιώτη. გახსოვთ რომ თვალში დააკლდაო ბოლო წლებში წმინდა ეფრემს. από κοντά, და რო დავენახეთო ძალიან ახლო მოდიოდა, ახლო თუ მოიტანდაო სახესო. από το στόμα του. და გახსოვთ როგორი კეთილსურნელება გამოსდიოდაო პირიდანო. από το στόμα του και μάλιστα μας είπε ο γέροντα να თან τους συμπέτω μαζί ბერი κάποια λεπτομέρεια. იოსები გვეუბნებოდა ეგეთ დეტალსო რომ Σαν οργανισμός, το στόμα του αδιαλείτως ისეთი έτσι έκφραζε μια ახალგაზრდობაშიო ორგანიზმი ქონდა ისეთიო რომ პირიდანო ცუდი სუნი გამოსდიოდაო. და მე ამ თავისი ლოცვით და სულიერი ცხოვრებით ეს სიმყრალე ბუნებრივი გადაუკეთდა კეთილსურნელებაში, რომელიც მეც და ბევრ მამას აქვს ეს გამოცდილი, რომ მთლიანად ასდიოდა კეთილსურნელება. Και κάτι ακόμα. მაშინ შეიძლება ვიკითხო მეც რაღაცაო? Ναι. Πώς πιστεύετε ότι κατόρθωναν να ταυτίζουν το θέλημά τους με το θέλημα του Θεού? თავის ნებას, ღმერთის ნებას როგორ აიგივებდენოდან ეს დიდი ადამიანები. Πέρασε τόσο δύσκολα. თან წმინდა ეფრემ ასეთი რთული ცხოვრება გაიარაო. Και όμως κατόρθωνε να ταυτίζει το θέλημά του. როგორ გაუიგივა თავისი ნება ღმერთის ნებას. Σήμερα και να τον და ამხელა წმინდა Θα გახდა. έλεγα πάντα Τιμόθεο ότι
είχε πάρει στα σοβαρά τον Χριστό. საქმე ის არის, რომ სერიოზულად მოეკიდა ქრისტეს. და როცა ქრისტე სერიოზულად მოეკიდება კაცი, სიცოცხლის ბოლომდე არ არის ისა, მერე ყველაფერს ისა. ძალიან რთულია ასეთი მოძღვრების მორჩილება, როგორც მას ყავდაო. მაგრამ გაისარჯა და რამდენსაც ირჯებოდა ღმერთიც Πιστεύω και αυτό που სამაგეროს είπατε, πόσο τον συγκινούσε ότι τον ένιωθε πατέρα τον Θεό. ის მაგარი რამე თქვითო, რომ ღმერთსო მამად გრძნობდაო. და ცდილობდა არ ეწყინებინა ღმერთისთვის, როგორც მამისთვის. Ο κύριος Ροδοστένος, ανοίξτε το μικρόφωνο σας. Σπασμιότατε γέροντα Χριστός Ανέστη. Χριστέ αγდგό. Είχα και εγώ έτσι την ιδιαίτερη ευλογία να γνωρίσω τον Όσιον Εφραίμ τον Κατουνακιώτη, πράγματι μιλούμε για ένα მეც მქონდა ეს დიდი ლოცვა კურთხევა, რომ გამეცნო ეს მართლმადიდებლობის თანამედროვე წმინდანი და გიგანტი. ის რაც მე განსაკუთრებით შთაბეჭდილება მოახდინაო ჩემზე, რამხელა სიყვარული ქონდა და რამხელა მორჩილება. Σκληρούς θα λέγαμε γέροντες και στη συνέχεια ο Θεός να του γνωρίσει το γίγαντα έτσι την ιεράς προσευχής, τον Όσιο Ιωσήφ τον Ησυχαστή. და მე ღმერთმა როგორ დააკავშირა დიდ იოსებ ისიხასთან. Καλούς πνευματικούς. ჩვენც ერთში რას ვეძებთ, რომ კაისული მოძღვრები გვინდა. ერთშიცო ვეძებთო კარგსულიერ მოძღვარსო და რაც ოქ წყურიაო, იმას გვაძლევს. Όταν κοιμήθηκε και η ψυχή του Νικηφόρου, του γέροντα του, δεν πήγε σε καλό μέρος. Αυτός προσευχόταν. Δηλαδή πώς είναι υπέρβαση, πώς είναι αγάπη. იმხელა უდიდესი სიყვარული გამოხატა თავის მოძღვრისადმი, რომელიც მთელი ცხოვრება ცუდად ებყრობოდა, რომ იქნებეს ჩვენთვის ის არის. Στην επιστολή του στους Θεσσαλονίκης, που θέλω ημάς αγνοήν περί των κεκειμένων και να μην λυπήστε ως περιλυπή των ανθρώπων ότι έχουμε ελπίδα και μας το απέδειξε εμπράκτος εδώ ο Όσιος Εφραίμ. და ის რომ გადაარჩინა თავისი მოძღვარი ლოცვით, ეს ჩვენთვისაც დიდი მაგალითია, რომ არ უნდა სასოც არ ვიკვეთოთ როგორც ურწმუნოებმა გარდაცვლილებს. წმინდანს შეუძლია ღმერთის გადაწყვეტილება შეცვალოს. ის რაც პავლე წერდა, რომ არ მინდაო რომ მინდაო რომ არ წუხდეთო მიცვალებულებზე როგორც ურწმუნოები აკეთებენ. Πρέπει να το πούμε. Ερχόμαστε εν ετέρα μορφή. Έτσι μεταμορφωνόμαστε. Eso რაც თქვა პავლემ 2000 წლის მერეო ახტება. Καθηγητής στην ανώτατη εκπαίδευση. ეს კაციო ის არის პროფესორია უმაღლეს სასწავლებელში და მის ცხოვრებაო შეცვალაო ათონმა. Τον Άγιον Παΐσιο μέσω της τεχνολογίας. Ως επίσης πληροφορούμαστε τώρα τον Όσιον Ιωσήφ τον Ησυχαστή. Mama Efraim's მინდა ვისარგებლო იმითოდა მინდა მადლობა გადავხადო რომ მინდა პაისიო კიდე უფრო გაახცნო მე ხალხსო ამ სერიალის მეშვეობი და ეხლა კიდე იოსების ხაზზე იღებაო ფილმი. ბევრიო ხალხი მოდის ღმერთთანო, ბევრიო ადამიანი ხდება მართლმადიდებელიო. და მართლა ათონი არისო, ხდება სოფლიო სანერგეთ ხდება, საიდანაც ინერგება სულიერი ცხოვრება მთელ სოფლიოში. მადლობაო, რომ ტექნოლოგიასაც სწორედ აფასებთ და სწორედ იყენებთ. და მგონი ეგ არის 21 საუკუნის სასწაულიო, რომ ღმერთი გვეცხადება თანამედროვე წმინდანების სახით. დიდი მადლობაო
გული გვაქვს შეძრული. Να είστε καλά, να είστε καλά. Γέροντα, μια τελευταία ερώτηση, μία ερώτηση από τον πατέρα Πέτρο Αθανασόπουλο και αν είναι ευλογημένο μετά, σεβασμιότατε, να δώσουμε το λόγο να σας κάνει μια ερώτηση ο Θεοφυλάκης Επίσκοπος Άσος, ο πατήρ Τιμόθεος, ο οποίος μας μεταφράζει σήμερα γέροντα ισπανικά από την Κολομβία. Πριν έχετε... ეხა მამა პეტრეო კითხვას დასვასო და ბოლოსო ერთი ეპისკოპოსი იტყვის რაღაცასო, რომელიც ესპანურად გვითარგმნისო კოლუმბიიდანო. Χριστός Ανέστη, ευλογείτε σεβασμιότατε, ευλογείτε γέροντα, την ευχή σας. Μία προς το σεβασμιότατο, η ίδια και προς το γέροντα όμως, να μας πείτε την πιο δυνατή εμπειρία ყველას დიდი გამოცდილებაო რა ქონდათო პირადული. Είτε ζήσατε μαζί, ίσα στη διηγήθηκε ο ίδιος. ან ის რაც მოგიყვათ, ბევრი მოყვევითო და მადლობერი, მაგრამ აი პირადათო თუ შეგიძლიათ ხო? ორივემ გითხარითო, აი ყველაზე ცოცხალი რა გაქვთ გამოცდილი მასთან. Να αναφέρω μια εμπειρία, ήταν πλέον τυφλός. ერთხელ ბრმა იყო უკეო. Επειδή του άρεσε πολύ το διάβασμα. და რადგან უყვარდა კითხვაო, თვითონ ვერ კითხვადაო, მეძახდაო თავის სენაკში და უკითხავდიო. ახლა ძველ აღთქმას ვკითხულობდითო ახალსო. ერთხელ დავიღალი და გავჩერდი. კი არაო, რატო მე სხვა აღარაფერი წერიაო? Να αλλάξουμε πνευματική τροφή, διάβασε λίγο κλίμακα και ούτω. ეხაო პატერი კი წავიკითხოთო, ეხაო კიბეო. παιδί μου μια βόλτα να βοηθήσει να ξεμουδιάσω. წამოერთიო, ცოტა გავისეირნოთ. Να τον κρατάω από το χέρι, φοβόμουν να μην πέσει και όλος ανώμαλο το έδαφος εκεί στην αυλή. თან მეშინო და არ წამექცესო ამ ხელა კაცს. Περπατήσει και αισθανόμουν ότι αυτή τη στιγμή ξέρεις τι κάνεις. Έναν Άγιο. და მეყნობოდაო და Περίπατο, το πας βόλτα. გავასეირნე წმინდანი მეთქი ფიქრობდი. Και μου έλεγε, παιδί μου, τώρα τι περιμένω εγώ να მეო მივდივარო უკვე. რატო ტყვილაო ადგილ მიჭირავს ტყვილაო. გჭირდებით მეთქი. Εγώ όμως υποφέρω, πρέπει να φύγω αρκετά. კი გჭირდებითო, მაგრამ მეო იტანჯებიო. Άμα φύγετε όμως θέλω μια χάρη. თუ წახვალთ მეთქი ერთ რამეს გთხოვთ თქო. Να πείτε και μια καλή κουβέντα για τον νεκταράκι σας, έτσι με λέει χαϊδευτικά. ქრისტესო ჩემზე სიტყვა შეუთხარი. დამავიწყდებიო შენო? ღმერთს მეთქი ეტყვით მეთქი, თუ კადნიერება გექნება რომ ახლო ვიყოთ მეთქი. ჩამეხუდავ და მეუნებაო, ნუ გეშინიაო ჩემო ნექტარაკის ეძახდა მოფერებით, ერთად ვიქნებით. იცით როგორ ჩახუტება იცოდაო, ბავშვით იცოდაო ჩახუტება. ძალიან ძლიერი გამოცდილება იყო, იქნებ უკანასკნელი იყო, რაც მაგის მერე უკვე ინსულტი მოვიდა და ვეღარ დგებოდაო. Ξέρετε ότι λέγεται σεβασμιότητα ότι ένα λόγος που έπαθαν το κεφαλικό. ამბობენ რომ ინსულტის მიზეზი ერთ-ერთი იყო, რომ წყალს არ სვავდა. Λόγω της ελλείψης νερού του οργανισμού του και αυτό οφείλεται στο αδιάλειπτο δάκρυο που είχε. და მიზეზი ამისის იყო რომ ვერ სტიროდა. Στη ζώνη του κάθε λίγο εσφογγίζε τα μάτια του. გახსოვთ ეს ცხვირსახოცი რო ქონდა, ყოველ ორ წუთში თვალებს იწმენდავდა. იმიტომ რომ უწყვეტი ცრემლი ქონდა. გახსოვთ რომ წმინდა ათანასე ათონელზეც წერია რომ უწყვეტი ის ქონდა, რა ქვია, ცრემლები. που ήταν ο Άγιος των Δακρύων, ο Άγιος Εφραίμ ο Σύρος, και του είπα δώσουν τρία δάκρυα από τα δικά σου και μου έδωσε, παιδί μου, να φάει η ψυχή μου τόσο πολλά. ამბობდაო რომ წმინდა ეფრემ ასურს თხოვდიო ცრემლები მომეციო, იმიტომ რომ ცრემლის წმინდანი იყო წმინდა ეფრემი და მართაო ძალიან ბევრი მომცაო. Λέγει το ίστα των πνευματικών επίπεδων του αληθινά πνευματικού ανθρώπου είναι να κλαίει όποτε θέλει. გახსოვთო რომ ისააკ ასური ამბობსო რომ სულიერი ადამიანების ბოლო საზომი ამაში ის არისო, რომ როცა ტირისო, როდესაც უნდა მაშინ ტირისო.
რამდენსაც უნდა და როცა. Ήταν για διδακτορική διατροφή θα έγραφε για τα δάκρυα. ამბობდა ასევე წმინდა ეფრემი, რომ არსებობს ფარული ცრემლი, რომელსაც არ ხედავს არავინ. Ευχαριστούμε πολύ. Γέροντα, εσείς μας είπατε αρκετά, έτσι όμως να ξεχωρίσετε κάτι στην καρδιά σας. Πάτερ Πέτρο, δεν είπα τόσα είπα. მეცო ბევრი თქვი ხაო, განსაკუთრებული და ისე არ არის Αλλά αυτό საჭირო. το οποίο μου είναι και εμένα, πήρα μια φορά, πήγα με 2 αδελφοί, από τις πολλές φορές που πήγαμε. ერთხელო ორნი წავედითო. Θυμάσαι σεβασμιότητα και μια ευχή έτσι. და იცოდე მეреო ლოცვას გვიკითხავდაო თავის სიტყვებით. Αυτός ο αδελφός, χωρίς εγώ να πω τίποτα στον Παπά Εφραίμ, καθόλου είμαστε μαζί. და ის მეორე ვინც ჩემთან იყო. Διάβασε ευχή, σταμάτησε. Λέει γιατί αυτό το πάθος σταμάτησε και τον ήλεξε και συνέχισε την ευχή μετά. ლოცვას რო უკითხავდაო. Να συνεχίζετε και να ενεργείτε, του λέει, και μου έκανε εντύπωση. და გაჩერა ლოცვა და მამაო სეუნება ჩემთან ერთად ვინც იყო. ეს ვნებაო კიდე რატო გაქვსო, რაღაცა ვნება თქვა და გააგრძელა ლოცვა. და არაფერი არ ქონდა να თქვა იმას თვით. Χριστός Ανέστη. Και το άλλο το οποίο να πω σεβαζιότητα τελικά, ήρθαν εδώ και προετοιμαζόμαστε για την εθρόνηση τότε της κοινοβιοποίησεως, που ήδη τον Κυριακή των Μεροφόρων συμπληρώσαμε 36 χρόνια. 36 წლის როცა უნდა ის იყო რა ქვია, ჩემი აღსაყდრების დღე იყო. Ήταν Τρίτη που είχαμε καθολικό, σαν σήμερα καλή ώρα, και εκκλησιάστηκε ο πατήρ Εφραίμ. და მოვიდა მამა ეფრემი აქ. და ანტიდორს რო ვეუნებოდიო. Με την ηγουμενία δεν σου δίνει τίποτε παρά ένα μεγάλο იცოდეო რომ მოძღვარმაო ის რო წინამძღვრად გაგხადაო, არაფერი სხვა არ მოგცაო გარდა დიდი ჯვარისაო. და ეგრე არისო რა. Αν είναι ευλογημένο, σεβασμιότητα, να ακούσουμε ένα λεπτό τον Θεοφιλέστο Επίσκοπά σου, τον πατέρα Τιμόθεο. Πάτερ, ανοίξτε το μικρόφωνο σας τώρα γιατί σας σταματήσαμε. Το άνοιξα. Πρώτα απ' όλα αφήστε με να σας πω έναν μεγάλο ευχαριστώ που ενώσατε τον ισπανικό κόσμο που αυτό γίνεται γέροντα εσείς που είστε პირველად თო გაიხსნაო ეს კარიო ლათინური ამერიკისთვის და ესპანურ ენო. Του Σεβασμιωτάτου Αργολίδος Νεκταρίου για μας στην Δύση που είμαστε ჩვენთვის დასავლეთშიო καταφατικό κόσμο που μεγάλωσε μέσα σε έναν ορθολογισμό რაციონალიზმის სამყაროშიო ეს რაც გვესმის ეხა თქვენთვისო რომლებიც ეხა ვიწყებთო მართლმადიდებლობის გზასო გახსოვთო ერის ხალხი ჩამოდიოდითო მანდო πήγαμε διάκονο και παραλίγο να σπάσω τους στίχους στο καθολικό γιατί με μεγάλη φωνή μαθαίνουμε. Πάντως αφήστε με να σας πω πρώτα απ' όλα έναν μεγάλο ευχαριστώ. Στην ελληνική πατρίδα, στην Ορθοδοξία ως εμπειρία και όχι ως θεωρία, διότι εδώ αν γνωρίσετε καλά მართლმადიდებლობასო მადლობაო როგორც გამოცდილებას όπου φυσικά ο άνθρωπος διά την θεωρία προσπαθεί να ανακαλύψει το Θεό. Στην Ορθοδοξία όμως βλέποντας και ακούγοντας αυτές τις εμπειρίες και βιώνοντας όσο იმიტომ რომ დასავლეთში სხვანაირად იზრდებიანო რელიგიურად ადამიანებიო ღმერთს კაცი კი არ აღმოაჩენს არამედ ღმერთი გამოეცხადება ადამიანს თავისი წმინდანების მეშვეობით εμείς προσπαθούμε να κάνουμε τους διερμηνείς δεν ξέρω πώς πήγανε τα άλλα αδέλφια που προσπαθούν να διερμηνεύουν επειδή μιλάτε τόσο γρήγορα კიდე რა მინდო თქვაო ძალიან ჩქარა ლაპარაკობთო და არ ვიცი სხვა თარჯიმნები როგორ ასწრებენო იქნებო შემდეგ ჯერზეო ცოტა ნელა ილაპარაკოთ ცოტა ნელ-ნელა უნდა ილაპარაკოთო რომ მოასწრონ გადათარგმნო αφήστε με να σας πω έναν μεγάλο ευχαριστώ η εμπειρία σας ეს გამოცდილებაო რაც თქვენ თქვითო ეს მოწმობა თქვენი მაგალითიო როგორც ვატობედის მონასტერი ზოგადზე შემიძლია ვთქვაო რომ ვატობედი არისო მართლმადიდებლობის მთავარი ტაძარიო კათოლიკონიო არისო ჩვენთვის სკოლო όχι θεωρία
მადლობაო, რომ თეორიას კი არ გვასწავლითო, არამეთო ცოცხალ გამოცდილებებს გვიყვანეთო. Αυτή η προσπάθεια αποκαλύπτει την Ορθοδοξία, εμφανίσει την Ορθοδοξία. და რო იცოდეთ, ესეთი შეხვედრებია იმ მართლმადიდებლობას წარმოუჩენს იმ სამყაროს, რომელმაც არ იცის მართლმადიდებლობა. Να φανταστείτε, εδώ ξεκινήσαμε δύο προς τον δρόμο της Ορθοδοξίας. კოლუმბიაში ორი კაცი ვიყავით. Της αληθείας, γιατί σε μας δεν ήρθε κανείς აქ არავინ არ არისო, ჭეშმარიტების ნათელი არავის არ მოუტანიაო. να σπείρουμε έτσι μέσα σας. არავის დაუთესიო მართლმადიდებლობა. Δεν ξέρω με ποιο τρελό τρόπο. Εγώ 11 ετών παιδί άρχισα να ψάξω την Ορθοδοξία. 11 წლის ბავშვმა დავიწყაო მართლმადიდებლობის ძებნა და 27 წლისა ჩამოვედი საბერძნეთში და მოვილოცეო ვატობეთში და აქ გავიგე მართლმადიდებლობაო. ჯერ ერისკაცმეო და მერე დიაკვანმა. მაგრამ თქვენ როცა გველაპარაკებითო და ამ გამოცდილებას გადმოგცემთო, να γνωρίσω από κοντά και να ακούσω τον Άγιο Ιωσήπ το Βατοπεδινό. მე ვიცნობდიო წმინდა იოსებ ვატოპედელს, ჩემთვისო წმინდანიაო. Μιλάμε μια αγία προσωπικότητα. წმინდა პიროვნება იყო. Δεν μπορεί να περιγραφεί κανείς αυτά. ამასო კაცო ვერ აღწერსო თუ არ გამოცადა. Όπως και ό,τι έζησα με τον γέροντα Κύριλλο στον Όσιο Δαβίδ. ასევე ბერიო კირილე წმინდა დავითის მონასტერში. Στο Άγιον Όρος. Αυτές οι εμπειρίες τι χρειαζόμαστε. ეს გამოცდილებაო, რომ დღეს გვჭირდებაო და ეს წყურიაო ადამიანებს. დიდი მადლობაო. ვცდილობთო ახლა რომ ესე ნაწილ გადმოვიტანოთო წმინდა პაისის სერიალი გადმოვიტანოთო. ეს დიდი საქმე რო გააკეთეთო. არის თო აქ ვინც ბერძნულს სწავლობსო და უნდა წავიდეს საბერძნეთშიო, ამ სერიალს რო ხედავს და თქვენ საუბრებსო, ძალიან დიდ მადლობა, დიდ სარგებელს იღებთო, დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ მეუფეო არ გიცნობთო და არა ვარ შეხვედრილები ვართო, ლოცვა კურთხევას ვითხოვ თქვენთვის და იმედი მაქვს შეგხვდებით. მადლობა, თქვენი სიყვარულიო მთელ მსოფლიოს ეფინებაო. ღმერთი შეგეწიოთ. ბოლო σიტყვა თქვენ თვითონ მეუფეო. μετά από όλα αυτά να έχουμε την ευχή του γέροντα και να τηρήσει την υπόσχεσή του, το θα είμαστε μαζί. ბერმა რაც გითხრაო, მასთან ერთად ვიყოთო, როცა გავალთ ამ ქვეყნიდან რა. ქრისტე აღდგა. მადლობაო, რომ გამოეხმაურეთ ჩვენს მოწვევას ამ შეხვედრას. ჩვენი წმინდა მეუფის ლოცვით უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალეთ ჩვენ. ამინ.